რქვა უფალ მან უფალსა ჩემსა დასჯედ მარჯვენით ჩემსა ვიდრემდის დავხსნე მტერნი შენი ქვეშა ფერხთა შენთა. კვერთხი ძლიერებისა გამოგივლინო შენ უფალ მან სიონით და უფლებდე შორის მტერთა შენთა. შენთან არს მთავრობა დღესა ძლიერებისა შენისასა, ბრწყინვალებასა წმინდათა შენთასა საშოთ მთიებისა წინა გშევ შენ. ფუცა უფალ მან და არა შეინანოს შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წესსა მასზე და მელქისედეკისსა. უფალი მარჯვენით შენსა შემოსრნა დღესა რისხვისა მისისასა მეფენი, საჯოს წარმართა შორის და აღავსოს მძორებითა, შემოსრნეს თავნი მრავალთანი ქვეყანასა ზედა ნაღვარებისაგან გზასა ზედა სვას, ამისთვის აღამაღლოს თავი. აღგიარო შენ უფალო ყოვლითა გულითა ჩემითა ზრახვასა შინა წრფელთასა და შესაკრებელსა, დიდ არიან საქმენი ღმრთისანი, გამოსაძიებელ არიან ყოველსა შინანებანი მისნი. აღსარებულ და დიდად ჩვენიერ არიან საქმენი მისნი და სიმართლე მისი გიეს უკუნითი უკუნისამდე. სახსენებელ ხო საკვირველებათა მისთა მოწყალე და შემწყნარებელ უფალი, საზრდელი მოსცა მოშიშთა მისთა მოიხსენოს უკუნისამდე აღთქმისათვისისა და ძალი საქმეთა თვისთა უხრე ერთსა თვისა, მიცემად მათთა სამკვიდრებელი წარმართთა საქმენი ხელთა მისთანი, ჭეშმარიტება და განკითხვა სარწმუნო არიან ყოველნივე მცნებანი მისნი, გამტკიცებულ არიან უკუნითი უკუნისამდე, შექმნულ არიან ჭეშმარიტებით და სიწრფოებით, ხსნა მოულინაერსა თვისა მცნო უკუნისამდე აღთქმა თვისი, წმინდა არს და საშინელ სახელი მისი, დასაბამი სიბრძნისა შიში უფლისა, ხოლო გულისხმის ყოფა კეთილი ყოველთა, რომელთა ჰყონ იგი და ქება მისი ეგოს უკუნითი უკუნისამდე. ნეტარ არს კაცი, რომელსა ეშინის უფლისა მცნებათა შინა მისთე ნებოსფრია, ძლიერ იყოს ქვეყანასა ზედა ნათესავი მისი, დიდება და სიმდიდრე სახლსა მისსა და სიმართლე მისი ეგოს უკუნითი უკუნისამდე, გამოუბრწყინდა ბნელსა შინა ნათელი წრფელთა, მოწყალე და შემწყნარებელ და მართალ ტკბილსა კაცსა ეწყალინდა ავასხის და განაგნეს სიტყვანი მისნი სასჯელსა შინა რამე თუ უკუნისამდე არა შეირყიოს, სახსენებელად საუკუნოდ იყოს მართალი, ამბავისაგან ბოროტისა არა ეშინოდის, გამზადებულ არს გული მისი სასოებასა უფლისასა, გამტკიცებულ არს გული მისი და არა შეეშინოს ვიდრემდის იხილო მტერთა მისთა, განაბნინა და მისსა გლახაკთა და სიმართლე მისი ქიეს უკუნითი უკუნისამდე, რქა მისი ამაღლდეს დიდებითა, ცოდვილმან იხილოს და განრისხნეს, კბილთა თვისთა იხრჭენდეს და დადნეს და გულის თქმა ცოდვილისა წარწყმდეს, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. აქებდით ყრმანი უფალსა, აქებდით სახელსა უფლისასა, იყავნ სახელი უფლისა კურთხეულა მიერ იდგან უკუნისამდე, მზისა აღმოსვლათაგან ვიდრე დასავლეთამდე, ქებულ არს სახელი უფლისა, მაღალ არს ყოველთა თესლთა ზედა უფალი და ცათა შინა არს დიდება მისი, ვინ არს ვითალურ უფალი ღმერთი ჩვენი, რომელი მაღალთა შინა დამკვიდრებულ არს და მდაბალთა ხედავს ცათა შინა და ქვეყანასა ზედა, რომელმან აღადგინის ქვეყანისაგან გლახაკი და სკორეთაგან აღამაღლის დაბრდომილი, რათა დასვას იგი მთავართა თანა მთავართა თანა ერისა მისისა და რომელმან დააშენის ბერწი სახლსა შინა დედა ჩვილთა ზედა სიხარულევანად. გამოსვლასა ისრაელისასა ეგვიპტით სახლი იაკობისი ერისაგან ბარბაროსთასა იყო ჰურიასთანი სიწმინდე მისა და ისრაელის საბრძანებელ მისა. ზღვამანი ხილა და იულტოდა და იორდანე უკუნ იქცა მართლ უკუნ, მთანი იმღერდეს ვითარცა ვერძნი და ბორცვნი ვითარცა კრავნი ცხოვართანი, რა იარს შენ და ზღვაო რამე თუ ილტოდე და შენ იორდანე რამე თუ უკუნ იქეც მართლ უკუნ, მთანი რამე თუ იმღერდით ვითარცა ვერძნი და ბორცნი ვითარცა კრავნი ცხოვართანი, პირისაგან უფლისა შეიძრა ქვეყანა, პირისაგან ღმრთისა იაკობისა, რომელმა გარდააქცია კლდე ტბად წყალთა და კლდე განუკვეთელი წყაროება წყალთა.. ნუ ჩვენთვის უფალო, ნუ ჩვენთვის, არამედ სახელსა შენსა ეცდიდება წყალობითა შენითა და ჭეშმარიტებითა შენითა. ნუ სადა თქვან წარმართასა და არც ღმერთი იგი მათი, ხოლო ღმერთმან ჩვენ მან ცათა შინა და ქვეყანასა ზედა ყოველივე რაიცა უნდა ქმნა. კერპნი წარმართანი ოქროისა და ვერცხლისანი, ქნულნი ხელთა კაცთანი, პირასხენ და არა იტყვინ, თვალასხენ და არა ხედვენ, ყურასხენ და არა ესმის, ხვირასხენ და არა იყნოსენ, ხელასხენ და არა განიხილვენ, ფერხასხენ და არა ვლენან, არც ახახმობენ ხორხითა მათითა, ემსგავსენ მათ მოქმედნი მათნი და ყოველნი რომელნი ესვენ მათ. სახლი ისრაელისა ესვიდა უფალსა შემწე და შემწყნარებელ არს მათ და სახლი აარონისი ესვიდა უფალსა შემწე და შესავედრებელ არს მათ და მოშიშნი უფლისანი ესვიდეს უფალსა შემწე და მფარველ არს მათ და უფალმან მომიხსენა ჩვენ და მაკურთხა ჩვენ აკურთხა სახლი აარონისი აკურთხა უფალმან მოშიშნი მისნი მცირედნი დიდთა თანა შეგძინენ უფალმან თქვენზე და და შვილთა თქვენთაზე და კურთხეულ ხართ თქვენ უფლისა მიერ, რომელმან ქნა ცათა შინა და ქვეყანასა ცანი ცათანი უფლისანი არიან, ხოლო ქვეყანა მოსცა ძეთა კაცთასა, არათ მკვდარნი გაქებენ შენ უფალო, არცა ყოველნი შთამავალნი ჯოჯოხეთისანი, არამედ ჩვენც ყოველნი ვაკურთხევდეთ უფალსა ამიერიდგან და უგუნისამდე. შევიყვარე რამე თუ ისმინოს უფალმან ხმა ვედრებისე ჩემისა, რამე თუ მოყო ყური მისი ჩემდა და მე დღეთა ჩემთა ვხადოდე მას. გარე მომადგეს მე სალმობანი სიკვდილისანი და ჭირთა ჯოჯოხეთისათა მპოვეს მე, ჭირი და სალმობა ვპოვე და სახელსა უფლისასა ვხადე. ჰოი უფალო იხსენ სული ჩემი, მოწყალი არს უფალი და მართალ და ღმერთი ჩვენი მწყალობელ, დაიცავს ჩვილთა უფალი დამდავლი და მაცხოვნა მე მოიქეთ სულო ჩემო განსასვენებელად შენდა, რამე თუ უფალმან კეთილი გიყოს შენ, რამე თუ იხსნა სული ჩემი სიკვდილისაგან, თვალნი ჩემნი ცრემლთაგან და ფერხნი ჩემნი ბრკოლისაგან, სათნო ვეყო წინაშე უფალსა, სოფელსა შინა ცხოველთასა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ას და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. მრწმენა მე რომლისა თვისცა ვიტყოდე, ხოლო მე დამდავლი ფრია და ვსთქუ განკვირვებასა ჩემსა, რამე თუ ყოველი კაცი ცრუ არს, რაი მივაგო უფალსა ყოვლისავე თვის, რომელი მომაგო მე, სასურმელი ცხოვრებისა მოვიღო და სახელსა უფლისასა ვხადო. ლოცვანი ჩემნი უფალსა მივსნე წინაშე ყოვლისა ერისა მისისასა, პატიოსან არს წინაშე უფლისა სიკვდილი წმინდათა მისთა. ჰოი უფალო მემონა შენი მომონა შენი და ძე მხევლისა შენისა, განხეთქენ საკვირველნი ჩემნი შენ და შევწირო მსხვერპლი ქებისა და სახელსა უფლისასა ვხადო. ლოცვანი ჩემნი უფალსა მივსნე წინაშე ყოვლისა ერისა მისისა, ეზოთა სახლისა უფლისათა შორის შენსა იერუსალიმ. უგალობდით უფალსა ყოველი თესლები და აქებდით მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობა და ჭეშმარიტება უფლისა ჰქიეს უგუნისამდე. აუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ უგუნისამდე არს წყალობა მისი. თქვენ სახლმან ისრაელისა მან რამე თუ კეთილ, რამე თუ უგუნისამდე არს წყალობა მისი. თქვენ სახლმან აარონისმა რამე თუ კეთილ, რამე თუ უგუნისამდე არს წყალობა მისი. თქვეთ ყოველთა მოშიშთა უფლისათა რამე თუ კეთილ, რამე თუ უგუნისამდე არს წყალობა მისი. ჭირსა ჩემსა ვხადე უფლისა, ისმინა ჩემი და გამომიყვანა მე ფართოდ. უფალი არს მწე ჩემ და არა შემეშინოს რაი მიყოს მე კაცმან. უფალი არს მწე ჩემდა და მე ვიხილნე მტერნი ჩემნი, კეთილ არს მოსავ ყოფა უფლისა მიმართ, ვიდრე მოსავ ყოფა კაცისა მიმართ. კეთილ არს სასოება უფლისა მიმართ, ვიდრე სასოება მთავართა მიმართ. ყოველი თესლები გარე მომადგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. გარე მომადგეს და მომიცვეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. მომადგეს მე ვითარცა ფუტკარნი გოლსა და აღეტყინეს ვითარცა ცეცხლი ეკალთა შორის და სახელითა უფლისათა ვერეოდე მათ. მივდრე კჭენებით დაცემა და უფალმან ხელი აღმიმპყრა მე, ძალი ჩემი და გალობა ჩემი უფალი და მეყო მე იგი მაცხოვარ, ხმა სიხარულისა და ცხოვრებისა, საყოფელსა მართალთასა მარჯვენემან უფლისა მან ქმნა ძალი,. მარჯვენე მან უფლისა მან აღმა მაღლამე, მარჯვენე მან უფლისა მან ქმნაძალი, არა მოკვდე არა მეცხონდე და გამსქმნე მე საქმენი უფლისანი, სწავლით გამსწავლა მე უფალმან და სიკვდილსა არა მიმცა მე, განმიხვენით მე ბრჭენი სიმართლისანი, შევიდე მათშინა და აუარო უფალსა ესიას ბრჭე უფლისა და მართალნი შევლენ ამაშინა, აღიარო შენ რამე თუ ისმინე ჩემი და იქმენ ჩემ და მაცხოვარ, რლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა, უფლისა მიერ იყო ესე და არც საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა, ესე არს დღე რომელ ქმნა უფალმან ვიხარებდეთ და ვიშვებდეთ ამაშინა, ოი უფალო მაცხონე მე, ოი უფალო წარმიმართე მე, კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა გაკურთხენით თქვენ სახელითა უფლისათა ღმერთი უფალე და გამოგიჩნდა ჩვენ, გამზადე დღესასწაული ჟამსა ყვავილთასა ვიდრე რქათავდნენ საკურთხევლისათა, ღმერთი ჩემი ხარი შენ და აღგიარო შენ, ღმერთი ჩემი ხარი შენ და აღგამაღლო შენ, აღიარო შენ რამე თუ ისმინე ჩემი და იქმენ ჩემ და მაცხოვარ, აუარევდით უფალსა რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არს წყალობა მისი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ..